ჩვენ ვირჩევთ ხელისუფლებას და ხელისუფლება პასუხისმგებელია ჩვენს წინაშე. ჩვენ ვაძლევთ უფლებას და ხელისუფლება მოქმედებს ჩვენი სახელით. ხელისუფლება ქმნის დიდ პოლიტიკას და ჩვენ განვსჯით, ვიმსჯელობთ და განვიხილავთ დიდ პოლიტიკას აქ. პატარა პოლიტიკაში. პირველი რადიოს პირდაპირ ეთერში. ყოველ ორშაბათს, 4 შაბათს და პარასკევს, 17 საათსა და 15 წუთზე. ეთერშია პატარა პოლიტიკა და მე გადაცემის ავტორი და წამყვანი რუსამაჩაიძე. დღეს ვსაუბრობთ ბოლო დღეებში განვითარებულ ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვან ფაქტებზე, რომელიც ეხება ხელისუფლების მხრიდან არასამთავრობო ორგანიზაციების კრიტიკას. ეხება ეს როგორც პარლამენტის თავმჯდომარის მიერ, ასევე იუსტიციის მინისტრის მიერ გაკეთებული განცხადებები, რაც 2 დღის განმავლობაში მოვისმინეთ იმის საპასუხოდ, რაც არასამთავრობო ორგანიზაციებმა ისაუბრეს ქვეყანაში ელიტური კორუფციის არსებობის შესახებ. და მეორე თემა, რაც ასევე მნიშვნელოვანია, გადაცემის მეორე ნაწილში შევეხებით ამ თემას, ეს იქნება სალომე ზურაბიშვილის მიერ გუშინ გაკეთებული განცხადებები, რომელიც ოპოზიციის თქმით ეთნიკური დაპირისპირების საფუძველი შეიძლება გახდეს ქვეყანაში, რის გამოც ევროპულმა საქართველომ დღეს პარლამენტის ხდომაც კი დატოვა, თუმცა მანამდე საუბარს ვიწყებთ არასამთავრობო ორგანიზაციების კრიტიკაზე. საუბარია ხელისუფლების მხრიდან ყველაზე ავტორიტეტული არასამთავრობო ორგანიზაციების კრიტიკაზე. პრეზიდენტის უკაცრავად პარლამენტის თავმჯდომარის და იუსტიციის მინისტრის მიერ გაკეთებულ განცხადებებს აღარ შეგახსენებთ. დღეს მთელი დღის განმავლობაში ამ განცხადებებზეა საუბარი. ჩვენი სტუმარია არასამთავრობო ორგანიზაცია სამართლიანი არჩევნებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოების აღმასრულებელი მდივანი მიხეილ ბენიძე. ბატონო მიხეილ, მოგესალმებით. გამარჯობა, აღმასრულებელი დირექტორი, უბრალოდ პატარა შეცდომები. გასაგებია. დიდი მადლობა ჩვენს გადაცემაში მონაწილეობის მიღებისათვის. და როგორია თქვენი რეაქცია იმ პასუხზე, რაც ხელისუფლების მხრიდან მიიღეთ კონკრეტულ პრობლემასთან დაკავშირებით? კი ბატონო, დავიწყოთ იმით, რომ ჩემი აზრით ის მესიჯები, რაც ისმის ხელისუფლების წარმომადგენლებისგან არის საზოგადოების შეცდომაში შეყვანის მცდელობა და ყურადღების გადატანის მცდელობა პრობლემური საკითხებიდან ისეთ საკითხებზე, რომელიც სინამდვილეში განხილვის საგანი არ არის. ანუ დღეს პრაქტიკულად მმართველი პარტიის წარმომადგენლების აი ამ კოორდინირებული მოქმედების შედეგად დისკუსია მიმდინარეობს არა იმაზე, თუ რა პრობლემები არსებობს არაფორმალური მმართველობის კუთხით, ამ გავრცელებულ ჩანაწერებთან მიმართებაში, არა ვთქვათ გამოძიების საკითხებზე და როგორ უნდა წარიმართოს გამოძიება, არამედ იმაზე, ესე იგი არასამთავრობო სექტორი არის თუ არა მიკერძოებული. აი ეს არის მათი ტაქტიკა და ამ მიზანს ემსახურება ეს კოორდინირებული თავდაცვა. მაგრამ მოდით გავაბათილოთ ახლა მათი არგუმენტები და შევიდეთ უშუალოდ დეტალებში, ხო? ძირითადი message box-ი გუშინ იყო ასეთი, რომ არასამთავრობო ორგანიზაციები რატომ არ ელოდებიან გამოძიების დასრულებას და კადრების ავთენტურობის დადასტურებას და რატომ აკეთებენ განცხადებებს მანამდე. ახლა პირველ რიგში რომ დავიწყოთ, ასეთი ლოგიკა საერთოდ გაუგებარი არის, ვინ დაადგინა არ ვიცი და მმართველი პარტიის საქმე არ არის, რა თქმა უნდა, ჩვენ როდის გავაკეთებთ განცხადებებს, მაგრამ ზოგადად არასამთავრობო სექტორი ხშირად აკეთებს განცხადებებს სწორედ სხვადასხვა შესაძლო პრობლემებზე, იგივე დანიშნულის ნიშნებზე ან სერიოზულ გამოწვევებზე, გამოძიებამდე, ან გამოძიების მიმდინარეობის ეტაპზე, სწორედ იმისთვის, რომ ყურადღება გაამახვილოს, ვთქვათ, გამოძიებაში რაღაცა არასათანადო პროცესებზე, ან ხარვეზებზე, ან იმაზე, რომ საერთოდ გამოძიება არ იწყება, ხო, რაღაც საკითხებზე და გვახსოვს ჩვენ ასეთი არაერთი. ან თავისთავად ეს არგუმენტი აზრს მოკლებულია და საფუძველს მოკლებულია, მაგრამ რომ მივყვეთ ამ ლოგიკას, რომ თურმე არასამთავრობო სექტორი ყოველთვის უნდა დაელოდოს გამოძიების შედეგებს, გამოდის მაშინ და მე დღეს დავწერე კიდევაც გუშინ ამის შესახებ, რომ გამოდის მაშინ 2012 წელს, როდესაც თიხის კადრები გავრცელდა სექტემბრის თვეში და ჩვენ მაშინ არასამთავრობო ორგანიზაციებმა მოყოლში ჩვენ პირადად იმავე საღამოს დავსხედით და Facebook-ით გავავრცელებთ მწვავე განცხადება იმ კადრებთან მიმართებაში, გამოდის, რომ მაშინ ამ ლოგიკით ჩვენ დამდგარიყავით და დაალოდებულიყავით სააკაშვილის ხელისუფლება, როდის დაასრულებდა გამოძიებას და როდის დაადგენდა იმ თიხის კადრების ავთენტურობას, ხო? ანუ შესაბამისად არ უნდა გვესაუბრო მაშინ გამოდის იმ თიხის კადრებს და იქ გამჟღავნებულ ადამიანის უფლებათა დარღვევის ფაქტებზე.
ამიტომ ეს ლოგიკა რომ დარია და როგორც საფუძველს მოკლებული აქედანვე ჩანს, მაგრამ კიდევ უფრო რო წავყვეთ, გამოდის ამავე ლოგიკით, რომ ჩვენ საზოგადოებას ხმარ უნდა ამოგვეყოთ, არ უნდა ამოვიყოთ დღემდე იგივე ავგან-მუხტალის გადაცემის შემთხვევაზე, თუნდაც მაჩალიკაშვილის საქმეზე, თუნდაც არ ვიცი ბატონი გენერალური აუდიტორზე თავდასხმის ფაქტზე, ან მერაბიშვილის საქმიდან გაყვანის ფაქტზე, ან რა ვიცი, საყდრისის ფაქტზე, იმიტომ რომ ამ ყველა შემთხვევასთან დაკავშირებით გამოძიების მიმდინარეობის შესახებ საზოგადოებისთვის ცნობილი არ არის, ჩვენ არ ვიცით გამოძიება როგორ დასრულდა თუ არა და არ დასრულდა ეს გამოძიებები. შესაბამისად, გამოდის რომ ხელისუფლება გვეუბნება, რომ თქვენ უნდა გაჩვენდეთ და არ ილაპარაკოთ და არ ვისაუბროთ პრობლემებზე და ეს არის მათი მიზანი, რომ ჩვენ პირში წყალი ჩავიკუპოთ. მაგრამ ხელისუფლების წარმომადგენლები ძალიან კარგად იციან არასამთავრობო სექტორის როლი და ასევე ძალიან კარგად იციან, რომ ჩვენ ამ ხელისუფლების პირობებში, სააკაშვილის ხელისუფლების პირობებში და მათ შორის ჩვენი ორგანიზაცია 95 წლიდან ფუნქციონირებს და შევარდნაძის ხელისუფლების პირობებში ჩვენ საუბრობთ კონკრეტულ პრობლემებზე და კონკრეტულ გამოწვევებზე. სამწუხარო არის, როდესაც ესეთი მცდელობა აქვთ მათ, რომ არასამთავრობო სექტორის აზრის რაღაცა და ზოგადად ამ მიმდინარე პრობლემების სერიოზულობა დააკნინონ, ეს ამ მომენტში სწორედ ძალიან ემსგავსება ქართული ოცნების ხელისუფლება ნაციონალურ მოძრაობას, რომელიც ასევე საკუთარი მმართველობის ბოლო წლებში პრაქტიკულად ზუსტად იმავე მესიჯებით საუბრობდა, როდესაც მაშინაც საუბარი იყო სასამართლოს მიმართულებით არსებულ გამოწვევებზე, იცით ეს შენ გეხება მუშაობდა ეგრეთ წოდებული თუმცა მე არ მახსოვს, პატარა მიხეილ, მე არ მახსოვს ნაციონალური მოძრაობის დროს ტელევიზიის პრობლემებზე და ასე შემდეგ. ამ ყველაფერზე როდესაც საუბრობდით, მაშინდელი ხელისუფლება ამბობდა, რომ თქვენ პოლიტიკური ინტერესი გაქვთ, თქვენ ოპოზიციასთან ხართ შეკრული და მაშინაც ზუსტად იმავე არგუმენტებით ხდებოდა სამოქალაქო სექტორის გაჩვენების მცდელობები. და სამწუხარო არის, რომ თითქოს აი 9 წელზე აკეთებენ მუდმივად აპელირებას და მიმდინარე პერიოდში დაახლოებით იმავე ტაქტიკას იყენებენ არასამთავრობო სექტორთან ურთიერთობის მაგალითად. ასევე მგონია, რომ გუშინდელი პარლამენტის თავმჯდომარის განცხადება იყო მიზანმიმართული საზოგადოების შესწავლის შეყვანის მცდელობა, იმიტომ რომ ირაკლი ბახტი ძალიან კარგად ვიცნობთ ჩვენ პერსონალურად ეს ძალიან კარგად იცის ჩვენი ორგანიზაციების შესახებაც და შესაბამისად კარგად იცის ამ ორგანიზაციების როლი და ის პირდაპირ ეთერში ითხოვებოდა, როდესაც ამბობდა, რომ თურმე ჩვენი ორგანიზაციები საუბრობენ, რომ 2012 წლამდე ხელისუფლების სასამართლო უკეთეს პირობებში იყო. მე არ ვიცი საერთოდ ამოიკითხა ეს, ასეთი განცხადება არ გაკეთებულა არასდროს. პირიქით. ჩვენ როდესაც ვსაუბრობთ პრობლემებზე 2012 წლამდე და ვსაუბრობთ სასამართლოში არსებულ პრობლემებზე დღესაც, ჩვენ გვაქვს სწორედ თანმიმდევრულობა, იმიტომ რომ ჩვენ როდესაც ვაკრიტიკებთ იმ გადაწყვეტილებებს, რომელშიც ჩართული იყო კონკრეტული პირები, მაგალითად ბატონი მურუსიდე, რომელზეც ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში სტრასბურგში არის ნამსჯელი და საქართველოს წინააღმდეგ გამოტანილი არის გადაწყვეტილება მურუსიძის მიერ განხილულ კონკრეტულად პირობიანი საქმეზე, მაგრამ ამ შემთხვევაში საუბარი დღევანდელი ხელისუფლების პირობებში ეს ადამიანი დაწინაურებული არის და სასამართლო ხელისუფლების გავლენიან კლანს წარმოადგენს და იქ კვლავაც მაღალი გავლენებით გამოირჩევა. სწორედ ამიტომ ჩვენ ვსაუბრობთ, რომ პრობლემები იყო და პრობლემები არის დღესაც და ამ პრობლემებს მიხედვით ჭირდება, რომ მიუხედავად მრავალი რაღაცა რეფორმის ტალღებისა, მაგალითად ეს ადამიანი კვლავაც სასამართლო ხელისუფლების მაღალ თანამდებობებს იკავებს. და ამ შემთხვევაში ხელისუფლება ნაციონალურ მოძრაობაზე 9 წელზე და ჩვენს პოლიტიკურ მიკროწყებულობაზე კი არ უნდა საუბრობდეს იმაზე, თუ როგორ უნდა გადაიჭრას ეს პრობლემები და როგორ უნდა გაეცეს პასუხი იმ სერიოზულ კითხვებზე და გამოწვევებს, რაც დღეს არსებობს. პოლიტიკურ ინტერესებზე ცოტა მოგვიანებით, იმიტომ რომ ესეც ძალიან საინტერესო კომპონენტია. თვითონ ის ფაქტი არასამთავრობოების არსებობა ზოგადად, მით უმეტეს ისეთი არასამთავრობოების, როგორიც ეს დასახელებული 13 ორგანიზაცია, რომლის პროფილი არის ზუსტად სამართლებრივი, პოლიტიკური, ეკონომიკური პროცესების მონიტორინგი. მონიტორინგია ხო არასამთავრობო ორგანიზაციების მოვალდებულება. როდესაც ხელისუფლება ამის გამო აკრიტიკებს არასამთავრობო ორგანიზაციებს, ეს არის უცოდინრობის
ბრალი, ვერ გაუგიათ თქვათ რა არის არასამთავრობო ორგანიზაციების, არასამთავრობო სექტორის ვალი, თუ ეს არის მიზანმიმართული სხვა მიმართულებით გადატანა პროცესის და საზოგადოების აქცენტირება სხვა მიმართულებით, თითქოს ეს არ არის ამ ორგანიზაციების ვალდებულება და ამას რაღაცა პირადი ინტერესის თუ გამორჩენის მიზნით იყენებენ. დიახ, ანუ მე არ მგონია რომ ხელისუფლებას არ ესმის არასამთავრობო სექტორის როლი. თუ არ ესმის, მაშინ გამოდის რომ რაღაც ელემენტარულ საკითხებზე უნდა განმარტებები გაუკეთოთ და გავაგებნოთ. ძალიან კარგად იციან, მით უმეტეს ამ პირებმა, ვინც ამ განცხადებებს აკეთებენ. მაგრამ მე ნამდვილად მგონია რომ ეს არის რაღაც დამუშავებული, კოორდინირებული message box-ი, მისაც რომ საზოგადოების ყურადღება სხვა საკითხებზე გადაიტანონ და არასამთავრობო სექტორის დისკრედიტაცია მოახდინონ, იმიტომ რომ დღესდღეობით თუ ვინმე მათ ხელისუფლებას უქმნის სერიოზულ დისკომფორტს, ეს არის სწორედ არასამთავრობო სექტორი, როდესაც ჩვენ კონკრეტულ პრობლემებზე კონკრეტულად დასაბუთებულად ვლაპარაკობთ და მათ შორის სწორედ იმიტომ რომ ჩვენ ობიექტურად ვაფასებთ პროცესებს, არც თქვა თუ რაღაცა პოზიტიური გაკეთდება და რაღაც რეფორმა პოზიტიურად ჩატარდება, არც იმისგან ვიკავებთ თავს, რომ ის და პოზიტიურად შევაფასოთ. ამიტომ სწორედ განსხვავებით პოლიტიკური პარტიებისგან, რომელთაც გასაგებია, რომ თავიანთი პოლიტიკური ინტერესი აქვს, არასამთავრობო სექტორი ინარჩუნებს ობიექტურობას და ამის გამო არასამთავრობო სექტორს, მათ შორის საერთაშორისო აქტორებიც და ბევრი ქვეყნის შიგნითაც მაინც არასამთავრობო სექტორისადმი არის მაღალი ნდობით გამსჭვალული. სწორედ ამის დაკნინება უნდა ალბათ ხელისუფლების ცალკეულ წარმომადგენლებს და მმართველი პარტიის წარმომადგენლებს, როდესაც ისინი ცდილობენ რომ მიზანმიმართული შეტევა მიიტანონ არასამთავრობო სექტორზე, მაგრამ ჩვენ ნამდვილად ვერ გაგოჩვენებენ, როგორც თქვი, ყველა ხელისუფლების პირობებში ჩვენ კრიტიკულ საკითხებს წამოვჭრიდით. მათ შორის ზოგიერთი ხელისუფლების პირობებში ჩვენ მიზანმიმართული დაბლოკვა ხდებოდა მედია საშუალებებიდან და ასე შემდეგ. ან მხოლოდ თბილისში ესმოდათ კონკრეტული მედია საშუალებების მაყურებლებს და მსმენელებს ჩვენი აზრი, მაგრამ მიუხედავად ამისა, ჩვენი ორგანიზაციები, მაგალითად სამართლიანი არჩევნები 23 წელია უკვე არსებობს და ოპერირებს ამ ქვეყანაში და ასევე გააგრძელებს ნებისმიერი სხვა ხელისუფლების პირობებშიც და გააგრძელებს იმას, რაც გასაკრიტიკებელი იქნება და შეაქებს იმას, რასაც პოზიტიურად გაართმევს თავს ხელისუფლებები. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ უმჯობესი იქნება მმართველი პარტიისთვის და ქართული ოცნების წარმომადგენლებისთვის, რომ ნაცვლად ჩვენზე თავდასხმისა ფოკუსირება გააკეთოს რეალურ პრობლემებზე, ფოკუსირება გააკეთოს იმაზე, თუნდაც რატომ არის უნდობლობა გამოუძიებისადმი, რატომ გვაქვს ამდენი ფაქტები, ამდენი შემთხვევები, რომელიც გამოუძიებელი არის და ან ბოლომდე მიყვანილი არ არის და აი გასაგები იქნება, რატომ არის მწვავე შეფასებები მათ შორის არასამთავრობო სექტორის მხრიდან. და ამ შემთხვევაში ალბათ ხელისუფლებისავე ინტერესში უნდა შედიოდეს ამ კონკრეტულ ჩანაწერებს თუ დაუბრუნდებით და აი ამ ბოლო სერიოზულ გამოწვევას არაფორმალური მმართველობის ნიშნებზე, რაზეც იყო საუბარი, დამტკიცებულებების შესახებ, თუ ხელისუფლებაში თვლიან, რომ ეს ყველაფერი არის მოგონილი და ასეთი რეალურად ადგილი არ აქვს, მაშინ პირველ რიგში მათ ინტერესში უნდა იყოს, რომ რაც შეიძლება მალე დაამტკიცონ ეს და როდესაც გვეუბნებიან, რომ რატომ არ ელოდებით რაღაც კადრების ავთენტურობის დასაბუთებას, საზოგადოებისთვის ჯერ ისიც არ არის ცნობილი, რა სამუშაო მიმდინარეობს. ეს კადრები 2 კვირა, 3 კვირა არის უკვე ვრცელდება ეს კადრებია თუ ჩანაწერები, რაც არის და ამ ხნის განმავლობაში ერთი განცხადება არ გაკეთებულა რეალურად ოფიციალური უწყებების მხრიდან მათი ავთენტურობის შესახებ. ერთადერთი ეხლა გვესმის რაღაც ერთ-ერთი პირის, ბატონი ჩხარტიშვილის ადვოკატის შეფასებები, რომელიც არ არის სახელმწიფო ოფიციალური უწყებების მხრიდან გაკეთებული რაიმე ინფორმაცია და შეფასება ამ ჩანაწერების ავთენტურობასთან დაკავშირებით. უფრო მეტიც, თავად ის, რომ შეხვედრები შედგა, დაადასტურა ბატონმა გახარიამ და დაადასტურა ბატონმა ივანიშვილმა თავად საკუთარ განცხადებებში, რომ ნამდვილად იყო ბატონ ოქრუაშვილთან შეხვედრა და ბუნებრივია, როდესაც ხედავს და თვითონ ადასტურებენ, რომ ბატონი ყოფილი პრემიერ-მინისტრი, მაშინ როდესაც ის უკვე აღარ იყო პრემიერ-მინისტრი, ხვდება მსხვილ ბიზნესმენებს
როგორც ჩანს მაშინდელი ბიზნეს ომბუდსმენის თანდასწრებით და მასთან ერთად რას ემსახურება ასეთი შეხვედრები არის თუ არა ეს თავისთავად არაფორმალური შეხვედრები და არის თუ არა ეს თარგმანის მტკიცებულება იმისათვის რომ სერიოზული კითხვის ნიშნები დაისვას. სწორედ იმიტომ რომ ჩვენი პოზიციები სწორედ საკმაოდ გამყარებულად მწვავე პოზიციები ალბათ ძალიან მწვავედ მოხვდა და მწვავე მიზანში ზუსტად მიზანში მოხვდა თქვენი ნათქვამი. სადაც ალბათ ყველაზე პრობლემური არის ხელისუფლებისთვის, სწორედ ამიტომ ხედავთ ალბათ ასეთ მიზანმიმართულ კამპანიას ახლა ჩვენს გასაგებია სამწუხაროდ ეთერში რეკლამის დრო და უნდა დაგემშვიდობოთ. დიდი მადლობა ბატონო მიხეილ. დიდი მადლობა თქვენ. ეთერში იყო სამართლიანი არჩევნებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოების აღმასრულებელი დირექტორი, რომელთან ერთადაც ჩვენ ხელისუფლების მიერ გაკეთებულ განცხადებებზე მსჯელობდით, განცხადებები, რომლებიც ეხებოდა არასამთავრობო ორგანიზაციების კრიტიკას. ახლა ეთერში რეკლამის დროა, ჩვენ რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით. პირველი რადიო წარმოგიდგენთ გადაცემას პატარა პოლიტიკა. 2-946-966 პირველი რადიოს სარეკლამო სამსახური. საბავშვო აქციების ფესტივალი PSP-ში, მხოლოდ PSP-ში 2 უდრის 3-ს. შეიძინეთ 2 შეფუთვა ჰიპის ხილის პიურე და მიიღეთ მესამე შეფუთვა საჩუქრად. შეიძინეთ 1 ცალი ჰიპის ლაქტაციის ჩაი და მიიღეთ ფაინის მკერდის საფენის საჩუქრად. შეიძინეთ 1 კოლოფი ხუმანას რძიანი ან ურძეო ბაფა და მიიღეთ 100 გრამი ლაიბნიცის ორცხობილა საჩუქრად. ხუმანა 2-ან 3 შეძენისას მიიღეთ ლაიბნიცის 50 გრამი ორცხობილა საჩუქრად. PSP ყოველთვის სასარგებლო აქციები თქვენი პატარებისთვის. ხორცპროდუქტების კომპანია ვაკე გთავაზობთ ყველაზე დიდ არჩევანს. სოსისები, ნახევრად შებოლილი და მოხარშული ძეხვები, შაშხები, კუპატები და გრილზე შემწვარი ნახევარფაბრიკატები. ეწვიეთ ვაკის საფირმო მაღაზიების ნებისმიერ ფილიალს და შეიძინეთ უგემრიელესი ხორცპროდუქტები შემდეგ მისამართებზე. ვაკე ჭავჭავაძის გამზირი ნომერი 47, ფალავანთა კლუბი, ბერა პეტრიაშვილის ქუჩა ნომერი 18, ისანი აწყურის ქუჩა ნომერი 10-1, საბურთალო, დოლიძის ქუჩა ნომერი 11, საბურთალო, ვაჟაფშაველას გამზირი ნომერი 50. დელისის მეტრო, ხორცპროდუქტების კომპანია ვაკე, 55 წლიანი ხარისხის ტრადიცია. პრემიუმ კლასის. ნაღდი ბავარიული ალაო. უმაღლესი ხარისხის სურნელოვანი სვია. ზედაზენი სანკარა. უნიკალური წყალი. ასე იხარშება ლუდი, რომელიც დაბადებულია იმისთვის, რომ იყოს პირველი. წინასაარჩევნო პერიოდში თანამდებობის პირის მიერ სამსახურებრივად დაქვემდებარებული ან სხვაგვარად დამოკიდებული პირების საარჩევნო კამპანიაში ჩაბმა აკრძალულია. CESCO დემოკრატიის სერვისი. პირველი რადიო წარმოგიდგენთ გადაცემას პატარა პოლიტიკა. ჩვენ დავბრუნდით ეთერში და ვსაუბრობთ ბოლო დღეების განმავლობაში განვითარებულ ძალიან მნიშვნელოვან მოვლენებზე. ერთ-ერთი მათგანი არ არის ბოლო დღეებში, მაგრამ ამ შემთხვევაში, რომელიც ეხება ომეგა ჯგუფის საქმეს, თუმცა საუბარი არის არასამთავრობო ორგანიზაციების მხრიდან გაკეთებულ კრიტიკაზე და საპასუხოდ ხელისუფლების ძალიან მწვავე და როგორც ხდება შეფასებები არაადეკვატურ განცხადებებზე, როდესაც მათ მიიჩნიეს და ჩათვალეს, რომ არასამთავრობო ორგანიზაციებს აქვთ პოლიტიკური ინტერესები და იუსტიციის მინისტრმა ისიც კითხვა, რომ მათ დაარეგისტრირებდა პარტიად. ამ ყველაფერთან დაკავშირებით ჩვენ ახლა მოვისმენთ ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი სალომე სამადაშვილის შეფასებას. მოგესალმებით ქალბატონო სალომე. გამარჯობა, მოგესალმებით. პირველ რიგში აი ამ თემით რომ დავიწყოთ საუბარი, თქვენთვის რამდენად პრობლემურია, არაადეკვატური როა ეს ასეთი განცხადება გასაგებია, მთელი საზოგადოება თანხმდებით ამაზე, რამდენად პრობლემურია, როდესაც ხელისუფლების მხრიდან კეთდება ასეთი შეფასება ძალიან მწვავე კრიტიკის საპასუხოდ, კრიტიკისა, რომელსაც გააჩნია ძალიან საფუძვლიანი არსებობის უფლება. ეს განცხადებები და შეფასებები, რაც გაკეთდა არასამთავრობო ორგანიზაციებთან მიმართებაში, არის ძალიან კაფიო სიგნალი, თუ საით უნდა წაიყვანოს ქვეყანა ვიძინა ივანიშვილი. მას შემდეგ, რაც ივანიშვილი მიზანმიმართულად ცდილობს, რომ გაანადგუროს ქვეყანაში დამოუკიდებელი მასმედიის საშუალებები, გაანგრიოს ოპოზიცია და მაქსიმალურად ასე ვთქვათ, შეემციროს ყოველგვარი პოტენციური საფრთხე, რაც შეიძლება მის რეჟიმს დაემუქროს ოპოზიციისგან,
ის ეხლა უკვე მიადგა მესამე მნიშვნელოვან საფრთხეს დემოკრატიულ ქვეყანაში დემოკრატიის, როგორიც არის არასამთავრობო სექტორი და არასამთავრობო ორგანიზაციები. ანუ ყველანაირი ალტერნატიული აზრი, რომელიც შეფასებას უკეთებს იმ რეალობას, რასაც ჩვენ ვხედავთ ქვეყანაში განსხვავებულად, ვიდრე ამას ვიდრე ეს სურს მართლ გუნდს მათ პოლიტიკურ თავარ პატრონს ბატონ ივანიშვილს არის მიუღებელი ქართული ოცნებისთვის. შესაბამისად, პოლიტიკური ძალა, რომელიც გვესაუბრება იმაზე, რომ ქვეყანაში, ესე იგი, დაამყარა დემოკრატია, რეალურად ნაბიჯ-ნაბიჯ მიდის ისეთი პოლიტიკური სისტემისკენ, რომელშიც აღარც ალტერნატიული აზრის გამოთქმის შესაძლებლობა, ესე იგი, აღარ უნდა თუ არსებობდეს და საუბარი ზედმეტია რაიმე ასე ვთქვათ, რეალურ პოლიტიკურ კონკურენციაზე აი ამ კრიმინალურ რაღაცა სინდიკატთან, რომელიც ფაქტიურად დავინახეთ ყველამ რამდენიმე დღის მანძილზე ვხედავთ, რომ ესეთი ქურდული, პირდაპირ ჩვეულებრივი ქურდული მეთოდებით უკეთებს ადმინისტრირებას სახელმწიფოს. ეს არის ჩამოშლა სახელმწიფო ინსტიტუტების და დღეს ესე იგი ივანიშვილმა გამოაცხადა და მეტროპოლიტიკურმა გუნდმა, რომ ამაზე საუბრის უფლებაც კი არ აქვს არავის, მათ შორის არასამთავრობო ორგანიზაციებს. ამიტომ აუცილებელია, რომ საპრეზიდენტო არჩევნებისთვის ეხლა შეიქმნას ერთიანი ფრონტი, ასე ვთქვათ, ეს გაერთიანებული ოპოზიცია უკვე არსებობს, მაგრამ აუცილებელია, რომ დაირაზმოს მთლიანად მთელი საზოგადოება იმისთვის, რომ ჩვენ დავიწყოთ აი ამ სისტემის ჩამოშლა და ამ სისტემას პირველი დარტყმა უნდა მივაყენოთ სწორედ საპრეზიდენტო არჩევნებზე სალომე ზურაბიშვილის, ბიძინა ივანიშვილის კანდიდატის დამარცხებით. ამ თემაზე მინდოდა შემდეგი კითხვის დასმასწრად, იმიტომ რომ სალომე ზურაბიშვილი ახსენეთ, რომელიც გუშინდელ ხელისუფლების მხრიდან გაკეთებულ განცხადებებს დაემთხვა კი სხვა თემაზე, მაგრამ მაინც მისი მხრიდან ძალიან სახიფათო განცხადება, როგორც უკვე ანალიტიკოსებმაც და ოპოზიციამაც შეაფასეს გულისხმობ ახალციხეში გაკეთებულ განცხადებას. რამდენად არის ეს საფრთხის შემცველი ეს განცხადება? თავი რომ დავანებოთ, რომ ლოკალური საზოგადოება, სადაც ეს გაკეთდა, იყო ერთი მხრივ ძალიან გაუგებარი, თუმცა მეორე მხრივ ეს გაუგებრობა კიდევ უფრო იწვევდა საზოგადოებაში პროტესტის გრძნობის გაჩენას. რამდენად შორს მიმართული მიზანი არის ასეთი განცხადებების გაკეთება და როგორ შეიძლება დაუჯდეს სახელმწიფოს ყოველი ასეთი განცხადება, მით უმეტეს ეს უკვე აღარ არის ხო მომხდარ ფაქტზე გაკეთებული შეფასება, რომელზეც შეიძლება ჩვენ ვიდეოთ, შემდეგ რუსეთ გულისხმობ ომი საქართველომ დაიწყო და დამბობეთ მძინარე ჩვენი მოსახლეობა, რომელიც შეიძლება რუსეთმა გამოიყენოს ჩვენს წინააღმდეგ. ის რომ თქვათ მომავალში რამდენად შეიძლება იყოს საფრთხის შემცველი შიდა ქვეყნის, შიდა პოლიტიკის თვალსაზრისით. რამოდენიმე მნიშვნელოვანი ასპექტი არის გუშინდელ გაკეთებულ განცხადებასთან დაკავშირებით. პირველი, რა თქმა უნდა, ეს არის ეთნიკური შუღლის გაღვივებისკენ, ასე ვთქვათ, პირდაპირ გადადგმული ნაბიჯი. და ეს თავისთავად არის უკვე რა თქმა უნდა საფრთხე, მაგრამ გარდა ამისა მე მინდა ხაზგასმით თქვა, რომ სამცხე-ჯავახეთი არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი რეგიონი ჩვენი ქვეყნისთვის. ჩვენ გვახსოვს 2003 წელს ეს რეგიონი იყო ფაქტიურად იზოლაციაში მოქცეული, გზა არ აკავშირებდა უბრალოდ ამ რეგიონს თბილისთან. და წლების მანძილზე გეგმა ზომიერად განხორციელდა მთელი რიგი ასე ვთქვათ პროექტები, ეს პოლიტიკა იყო გამიზნული იმისი, რომ მოსახლეობას ამ რეგიონში თავი ეცნო დაცულად, თავი ებრძნო, რომ ცხოვრობს სახელმწიფოში, სადაც ისინი არიან სრულფასოვანი მოქალაქეები და რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის, ეს არის ის, რომ მათ იცოდნენ, რომ ჩვენი ქვეყნის ევროატლანტიკური მომავალი ნიშნავს მათ უკეთეს მომავალს, მათ დაცულობას. იმიტომ რომ ამ რეგიონში, სადაც იყო მათ შორის რუსეთის ბაზა განლაგებული, როდესაც დაიწყო რუსეთის ბაზის გაყვანაზე საუბარი, დაიწყო იმ წუთში ძალიან აქტიური მუშაობა რუსეთმა იმისთვის, რომ შეექმნა მითები იმ საფრთხეზე, რომელიც მომდინარეობს ამ რეგიონისთვის, საქართველოს ამ რეგიონისთვის, თურქეთისაგან, რომელიც არის ნატოს წევრი სახელმწიფო. აი ამ რეგიონში, როდესაც ჩადის ხალი, რომელსაც აქვს პრეტენზია, რომ მისი გაყვანილი არის რუსული ჯარი ჩვენი ქვეყნიდან, რაც თავისთავად არის სრულიად აბსურდული, ასე ვთქვათ, ლეგენდა, რომელიც შეთხზეს და საუბრობს, ესე იგი, პირდაპირ აკეთებს
თურქეთის საწინააღმდეგო განცხადებებს. ეს არის პირდაპირ რუსული ნარატივი. ამით ის ამყარებს სწორედ რუსეთის პროპაგანდის გზავნილებს, რომ თითქოს თურქეთი და ნატო წარმოადგენს საფრთხეს ამ რეგიონის მოსახლეობისთვის და ეს პირდაპირ ურტყავს ჩვენი ქვეყნის ინტერესებს, რაც შეეხება ამ ქვეყნის მომავალს ნატოში და მე მინდა აქვე შევახსენოთ თქვენს ხმელს, რომ ქალბატონ სალომე ზურაბიშვილის თავის ინტერვიუებში ნათქვამი აქვს, რომ მას ნატოში საქართველოს გაწევრიანება მიაჩნია, რომ არის მითი და შესაბამისად ხედავს უკვე ძალიან ნაცვლად იმას, რომ მას მართლაც მითად მიაჩნია ნატოში საქართველოს გაწევრიანება და როგორც ჩანს ამ მიმართულებით ის ასევე ძალიან სერიოზული დარტყმის მიყენებას აპირებს ამ ქვეყნისთვის. და ბოლოს მესამე ძალიან მნიშვნელოვანი ასპექტი ეს არის რა თქმა უნდა მოქალაქეობის საკითხი. ორმაგი მოქალაქეობის მინიჭება იყო ყოველთვის ძალიან მყინვარული, კი არა და სენსიტიური თემა ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოების, ასე ვთქვათ, თვალსაზრისით. ამიტომ ძალიან ფრთხილი იყო დამოკიდებულება ამ თემასთან მიმართებაში და ქალბატონი ზურაბიშვილი როდესაც აკეთებს განცხადებას, რომ აპირებს ქართული პასპორტები მიანიჭოს, მაგრამ არა ეთნიკურ ქართულ თურქებს, არამედ სხვა ხალხს. ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ მე და ვფიქრობ ბევრმა ადამიანმა ეს გზავნილი ესე გაიგო, რომ ის აპირებს მიანიჭოს ორმაგი მოქალაქეობა ხალხს, რომელიც შეიძლება იყოს სხვა ეთნიკური წარმომავლობის და არა ქართული, ამაში რა თქმა უნდა არაფერი არ არის პრობლემა, მაგრამ პრობლემა არის ის, რომ ბევრ მათგანს შეიძლება კონდეს რუსული პასპორტი და როგორც ჩანს, ქალბატონი ზურაბიშვილი აპირებს, რომ გაამრავლოს, ესე იგი, რუსეთის სახელმწიფოს მიერ დაცული ხალხის რაოდენობა ჩვენს ქვეყანაში, რაც თავად განსაჯეთ ემსახურება თუ არა ჩვენი ქვეყნის ფუნდამენტურ ინტერესებს, ჩვენი ისტორიის, უკრაინის უახლესი ისტორიის გათვალისწინებით და იმის გათვალისწინებით, თუ რა ჩანაწერი არსებობს რუსეთის კონსტიტუციაში, რომელიც პირდაპირ ამბობს, რომ რუსეთს უფლება აქვს სამხედრო ძალა გამოიყენოს საკუთარი მოქალაქეების დაცავად, მიუხედავად იმისათვის, რაც ცხოვრობენ ეს მოქალაქეები. ძალიან ზედაპირული მსჯელობითაც კი კარგად ჩანს, რომ ასეთი განცხადებების ერთობლება ეს ხო არ არის ერთი და გამონაკლისი, იმიტომ რომ ჯერ ერთი, მერე მეორე, მესამე და ყოველ მიმართულებით, არა ვთქვათ ერთი კონკრეტული მიმართულებით, რომელიც არის სახელმწიფო ინტერესებისათვის საფრთხის შემცველი კეთდება ამ ადამიანის მხრიდან. ხელისუფლება ვერ აცნობიერებს თუ ხელისუფლება ჩართულია ამ თამაშში, რასაც ქვია ესეთი მიზანმიმართული სახელმწიფოს საწინააღმდეგო პოლიტიკის გატარება, იმიტომ რომ დღეს პარლამენტის თავმჯდომარემ უკვე პრეზიდენტად მოიხსენა და ინაუგურაცია ახსენა მისი, ხო? ჯერ თქვათ ეს რამდენად აჩვენებს ერთადერთ რამეს, რომ არც პარლამენტის თავმჯდომარეს, რომელიც მე მინდა ხაზგასმით აღნიშნო, მართლაც ყველაზე სამარცხვინო პარლამენტის თავმჯდომარე საქართველოს პარლამენტარიზმის ისტორიაში, არც ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკურ გუნდს ელემენტარული პატივისცემა არ აქვს საქართველოს მოქალაქეების და ქართველი ხალხის, იმიტომ რომ ესე იგი ყველანაირი დამოუკიდებელი გამოკვლევა და საზოგადოებრივად სამოკითხვა აჩვენებს, რომ მათ კანდიდატს არანაირი მხარდაჭერა საზოგადოებაში არ აქვს და ისინი გვეუბნებიან, რომ მიუხედავად ამისა სალომე ზურაბიშვილი გახდება საქართველოს პრეზიდენტი. ანუ ეუბნებიან ქართულ ხალხს, რომ ჩვენ არ გვაინტერესებს თქვენ რაც ფიქრობთ, იმიტომ რომ ჩვენ ბიძინა ივანიშვილმა მოგწვა დავალება ეს ხალი უნდა გახდეს საქართველოს პრეზიდენტი და ამიტომ ეს ხალი გახდება საქართველოს პრეზიდენტი. ამის ერთადერთი სწორი პასუხი არის, რომ ძალიან გაბრაზდეს ყველა საქართველოს მოქალაქე, გააცნობიეროს რამხელა საფრთხე არის მსგავსი ადამიანის არჩევა საქართველოს პრეზიდენტად, რომელიც ჯერ არ გამხდარა პრეზიდენტი და უკვე არაერთხელ დააზიანა ჩვენი სახელმწიფო ინტერესები და არჩევნებზე მობილიზებულად მივიდეს და ხმა მისცეს მე მოუწოდებდი გაერთიანებული ოპოზიციის კანდიდატს. სალომე ზურაბიშვილის ასე ვთქვათ დამარცხება დღეს ეს არის უკვე მე ვიტყოდი ეროვნული ღირსების და რაღაცა საკუთარი თავის პატივისცემის საკითხი ყველა საქართველოს მოქალაქისთვის და შესაბამისად იმედი მაქვს, რომ არჩევნებზე მოვა რაც შეიძლება მეტი ჩვენი მოქალაქე და პასუხს გაცემს ბიძინა ივანიშვილის საარჩევნო კურსთან.
და ბოლოს შეკითხვა ქალბატონო სალომე, სულ რაც ახლოვდება არჩევნების, სულ უფრო მეტად პრობლემური ხდება მმართველი პარტიის მიერ მხარდაჭერა, ფაქტობრივად მმართველი პარტიის კანდიდატის განცხადებები და ცალსახად საფრთხის შემცველია ქვეყნის ინტერესებისთვის, ხო? რაც არ უნდა თქვა ეძახოს ხელისუფლების მმართველმა პარტიამ, რომ ეს ასე არ არის და გააკეთოს მოწოდებები, რომ ამას ნუვიტყვით. ვხედავთ იმას, რაც განცხადებებიც კეთდება, რა საფრთხეც არსებობს. ოპოზიცია თუ აპირებს დარჩენილ ვადაში მოახდინოს რაღაცა კოორდინირება, თუნდაც საარჩევნოდ რაღაც ერთიანი ან ხარდაჭერისკენ რომელიმე კანდიდატის ან რაღაცა განსაკუთრებული მობილიზებისათვის საარჩევნოდ იმისათვის რომ ჩვენ პირველებმა განვაცხადეთ რომ გაერთიანებული ოპოზიციური კანდიდატი უნდა დაყენებულიყო ამ არჩევნებზე ასეთი კანდიდატი დავაყენებთ სხვა ოპოზიციურ პარტიებთან ერთად რომლებმაც გამოხატეს დაწყობნა დაეჭირათ ასე ვთქვათ მიიღოთ მონაწილეობა ამ კონსულტაციებში და ერთიანი კანდიდატის წარმატებიდან არჩევნებზე დანარჩენ ოპოზიციურ კანდიდატებს ძალიან ჩარო ოპოზიციურ პარტიებს რა თქმა უნდა აქვს შესაძლებლობა რომ შემოგვიერთდნენ ჩვენი ერთადერთი ასე ვთქვათ წითელი ხაზი არის ის რომ ყველა ეს პარტია უნდა იყოს რა თქმა უნდა მოტივირებული იმით რომ გადაარჩინოს ჩვენი ქვეყნის ევროატლანტიკური მომავალი რასაც ნამდვილად დაბეჭდებით შემიძლია ვთქვათ საფრთხეს უქმნის ხელისუფლების მიერ წარდგენილი კანდიდატი და ეს საფრთხე თავიდან ერთად დავიწყოთ. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო სალომემ მსმენელებს შევახსენებ რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი სალომე სამადაშვილი რომელიც ჩვენი გადაცემის მთავარ თემს და ქვეყანაში განვითარებულ ბოლო დღეების განმავლობაში გამოკვეთილ მნიშვნელოვან პრობლემებზე საუბრობდა ეს არის შეტევა არასამთავრობო სექტორის წინააღმდეგ და სალომე ზურაბიშვილის მიერ გაკეთებული განცხადებები რომელიც პრობლემურია როგორც ფასდება არასამთავრობო სექტორის მხრიდან ანალიტიკოსების ასევე ოპოზიციის მხრიდან პრობლემურია ქვეყნის შიდა პოლიტიკისათვის იმიტომ რომ ეს შეიძლება გამოიწვიოს დაპირისპირება საზოგადოებას შორის დაპირისპირება ახალი ეთნიკური დაპირისპირებების წარმოშობა შეიძლება შეუწყოს ხელი და რაც მთავარია შესაძლებელია გამოყენებული იქნას ასევე საქართველოს მთავარი მტრის მხრიდან რუსეთის მხრიდან იშველიებენ სწორედ რუსეთის უკვე კონსტიტუციურ ჩანაწერს რომლის თანახმად რუსეთს შეუძლია საკუთარი მოქალაქეები დაიცვას ნებისმიერ ტერიტორიაზე დღეს ეს საკითხი იყო ძალიან მწვავე პარლამენტში გამწვავე განხილვის თემა რის გამოც ევროპულმა საქართველოს პარლამენტის ხდომაც კი დატოვა ხელისუფლებასთან დაპირისპირების გამო ამ თემაზე ჩვენ ახლა ევროპული საქართველოს წარმომადგენელი სერგო რატიანი ჩაგვერთვება გამარჯობა ბატონო სერგო გამარჯობა ეს ვიდრე თქვენ შემოგვიერთდებოდით ჩვენ საუბრობდით დღეს პარლამენტში მწვავე დებატებზე რომელიც ეხებოდა სალომე ზურაბიშვილის გუშინდელ განცხადებას თქვენი პოზიცია თუ რატომ დატოვეთ სხდომათა დარბაზი ერთხელ კიდევ რომ გაგვაცნოთ და მთავარი არგუმენტი რატომ არის სალომე ზურაბიშვილის ეს განცხადებები სახიფათო ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე და რაც მთავარია რატომ ვერ აცნობიერებს სახელმწიფო ამ განცხადებების სიმწვავეს და პრობლემურობას. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. პირველ რიგში, როგორც დღეს ბიუროდან დაიწყო გართული დაძაბულობა და ეს იყო იმპონზე ჩვენ მოვითხოვეთ შინაგან საქმეთა მინისტრისა და მთავარი პროკურორის დაბარება პარლამენტში მოვლენებთან დაკავშირებით, რაც ბოლო დროს და ჩვენს ქვეყანაში, ანუ ღია და სრულიად ახლა საფრთხები იმისა, რომ არსებობს ქვეყანაში სისტემური ტოტალური კორუფცია და ამაში ბრალი მიუძღვით მაღალი თანამდებობის პირებს. ამასთან დაკავშირებით უცხოეთ მოსულიყო შინაგან საქმეთა მინისტრი და გენერალური პროკურორი და დაეცა პასუხები გარკვეულ კითხვებზე, რომელიც არსებობს. პასუხი, რომელიც ჰქონდა პარლამენტის თავმჯდომარეს და ასევე ვიცე-სპიკერს, იყო სრულიად ცინიკური, როდესაც ისინი ამბობდნენ, რომ ფაქტობრივად გამოძიება მიდის და გამოძიებას ხელს შეუშლიდა ჩვენი ჩარევა.
ვერაცნობიერებენ ეს ადამიანები, რომ აქ საქმე ეხება შინაგან საქმეთა მინისტრს, პროკურატურის ქმედებას, ბიძინა ივანიშვილს, როდესაც ამბობენ რომ გამოძიება მიდის, სულიად ცინიკური ყველას ესმის, რომ ეს არის ცინიზმი და ამ საკითხის მიჩუმათების კიდევ ერთი ცდელობა. რაც შეეხება სალომე ზურაბიშვილს, აქ არის მართლაც ძიმე მდგომარეობა, როდესაც მომავალი პრეზიდენტი იწყებს თავის კამპანიას და თავის კამპანიას სიტყვებით, რომ საქართველომ დაიწყო ომი. საქართველოს გადანაშაულებით, არა რომელიმე მთავრობის გადანაშაულებით, არამედ საქართველოს გადანაშაულებით და იმ პრინციპულ საკითხით, რაც ჩვენ გვაქვს რუსეთთან მიმართებაში, ხო? თავარი წყალგამყოფი რაც არის ამ ბოლო წლების თავარი სადაო რუსეთთან გვაქვს, ის რომ ვინ დაიწყო ომი, ასთან დაკავშირებითაც მთელი დასავლეთი ჩვენ გვერდზე დგას, მეორე მხარეს არის რუსეთი. ყველას კარგად ესმის და ბიძინა ივანიშვილსაც და ქართულ ოცნებასაც და ბუნებრივია სალომე ზურაბიშვილსაც კარგად ესმის, რომ ეს განცხადებები არის არაპოპულარული. არჩევნო კამპანიის დროს შენ მაინც იმეორებ არაპოპულარულ განცხადებას და ეს შენს გესმის. ეს ნიშნავს მხოლოდ ერთ რამას, რომ შენ ასრულებ გარკვეულ დავალებას და გარკვეულ შეთანხმებას. ამის იქით უბრალოდ არ არსებობს. არ არსებობს ქართველი, არ არსებობს საქართველოს მოქალაქე, რომელიც გარდა ადამიანებისა, რომელსაც კონკრეტული ადამიანების მიმართ სიზღი შეიძლება ამოძრავდეს და მეტი არაფერი, რომელიც შეეგუება იმას, რომ დაადანაშაულოს საქართველო ომში. იმიტომ რომ 2007 წელს რუსულმა 2008 წელს რუსულმა პროპაგანდამ სწორედ ეს ძირითადად მაგ მესიჯით დაშღენთილი მთელი მედია საშუალებები, ისინი ეს იყო ბრძოლა, პროპაგანდის ბრძოლა იყო დასაკვირველი იყო სკეპტიკოსები მაშინაც, ოღონდ 2000 მას შემდეგ რაც უკრაინაში მოხდა კიდე და უკრაინაში შეიჭრნენ რუსები, არა, როდესაც იქ არ სააკაშვილი იყო, არც ნაციონალური მოძრაობა და არც მათ შორის ამერიკის პრეზიდენტი ბუში, ხო, რაღაცა სულსულიად სხვა ვითარება იყო, მაგრამ რუსეთი მოქმედებდა. ზუსტად ისევე, როგორც მოქმედებდა 2008 წელს და მაშინ ყველა დაწუნდა კიდევ ერთ დაწუნდა იმაში, რომ რუსეთი მოქმედებს აგრესიულად და ყველა ასაუბრობდა იმ ფაქტზე, რომ დასავლეთი რო ყოფილიყო გაცილებით პრინციპული 2008 წელს ეს არ მოხდებოდა. შესაბამისად, ამ უკვე გადალახული ბრძოლის, ამ პროპაგანდის ბრძოლის მოგების შემდეგ, როდესაც გასულია ამდენი წელი და ეს ბრძოლა ფაქტობრივად საქართველოს მომოიწყო. ამ მოგებული ბრძოლის უკან შემოbrunებას ცდილობს მომავალი პრეზიდენტი, ეს არის მართლაც შემაშფოთებელი და ამის დათანხმება, როცა ამას ეთანხმება სამთავრობო გუნდი და სამთავრობო გუნდის პრეზიდენტი, პრეზიდენტის კანდიდატი ამბობს ამას, ეს ნიშნავს, რომ ჩვენ საკმაოდ დიდი ხიფათის წინაშე ვდგავართ. და ეს ხიფათი, რომელზეც ძირითადი ოპოზიცია საუბრობს, არასამთავრობო სექტორი ეთანხმება, ანალიტიკოსები ეთანხმებიან და საზოგადოებისთვის გასაგები და მისაღებია, ვთქვათ, ამ ხიფათის შეგრძნება. რას აპირებს ოპოზიცია, როგორ შეიძლება, რომ არჩევნებზე არ მოხდეს ვთქვათ, თუნდაც ამ პოლიტიკის გატარება არ მოხდეს ამ არჩევნებზე. ამისთვის რას აპირებთ თქვენ? აუცილებელია, ასე ვთქვათ, გავაგებინოთ თითოეულ მოქალაქეს საქართველოს, ვთქვათ, ამორჩეველს, რომ ეს არის ფაქტობრივად რეფერენდუმი იმასთან დაკავშირებით, თუ ახლა ვინ დაიწყო ომი, ეს არის რეფერენდუმი, ასე ვთქვათ, პრორუსულ პოლიტიკასა და ვთქვათ, ნორმალურ ნაციონალურ ინტერესებს შორის. ეს წყალგამყოფია. ეხლა არ არის ბრძოლა იმასთან დაკავშირებით, ასე ვთქვათ, ვის მიმართ შეიძლება კონდეს ინტერესი, ვის მიმართ შეიძლება იყოს ლოიალური, რომელ გამგებელს ან რომელ
ოჯახს შეიძლება ვქონდეს უფრო მეტი კომფორტი, ეს აბსოლუტურად სხვა ბრძოლა არის. ეხლა არის რეფერენდუმი, ქართველი ხალხი პასუხს გასცემს სწორედ ამ კითხვას და როგორ გასცემს ეს ფაქტობრივად გადაწყვეტს ძალიან ბევრს მომავალში. თუ ჩვენ ვირჩევთ სალომე ზურაბიშვილს, გარკვეულწილად სერიოზული პროზია აქვს ჩვენ ნაციონალურ ინტერესებს, ოკუპირებულ ტერიტორიებთან მიმართებაში და ასევე ჩვენ პოლიტიკას ვქორობთ. ჩვენ გვერდში იყვნენ ჩვენი პარტნიორები, ასე დასავლეთის ქვეყნები, ისინი იბრძოდნენ სწორედ ჩვენთან ერთად, რომ მოგვიგვამ პროპაგანდისტულ ასე ვთქვათ შეტევა მოგვიგერიებინა და დღეს როდესაც საქართველოს პრეზიდენტი ხასუსავს აი ამ ბრძოლას, არის სრულიად მართლაც სრულიად ვთქვათ შემაწუნებელი. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა ბატონო სერგო, ჩვენს მსმენელებს შევახსენებთ, რომ ეთერში იყო ევროპული საქართველოს წარმომადგენელი, უკაცრავად ევროპული საქართველოს წარმომადგენელი სერგო რატიანი. ჩვენ გემშვიდობებით, პარასკევს კვლავ შევხვდებით ერთმანეთს. ვინც პირდაპირ ეთერში ვერ მოგვისმინეთ, ჩვენი გადაცემის ჩანაწერი შეგიძლიათ მოისმინოთ პირველი რადიოს ვებგვერდზე და Facebook-ის ჩვენს გვერდზე. ნახვამდის პარასკევამდე. ჩვენ ვირჩევთ ხელისუფლებას და ხელისუფლება პასუხისმგებელია ჩვენს წინაშე. ჩვენ ვაძლევთ უფლებას და ხელისუფლება მოქმედებს ჩვენი სახელით. ხელისუფლება ქმნის დიდ პოლიტიკას და ჩვენ განვსჯით, ვიმსჯელობთ და განვიხილავთ დიდ პოლიტიკას აქ. პატარა პოლიტიკაში. პირველი რადიოს პირდაპირ ეთერში. ყოველ ორშაბათს, 4 შაბათს და პარასკევს, 17 საათსა და 15 წუთზე.